გამარჯობა ბავშვებო. დღეს ორ შაბათია, მე შორე ნამასწავლებელი ვარ და ჩვენ ვიწყებთ ქართული ენის A1 დონის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არა ქართულენოვანი სკოლების დაწყებითი კლასის მოსწავლეებისთვის. გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ ჩვენი სახელმწიფო ენა. როგორ ხართ ბავშვებო? მე კარგ ხასიათზე ვარ, რადგან უკვე ზამთარი დადგა. მაგრამ დღეს ბავშვებო, ჩვენთან ერთად მარტო ბაჭუთიკია. რატომ არ არის ჩვენთან ერთად ქუგიკო? სად არის ბაჭუთი ქუგიკო? ბავშვებო, თქვენ ხომ გახსოვთ? ქუგიკოს ზამთარში სძინავს. ახლა უკვე ზამთარია და ამიტომ ქუგიკომ დაიძინა. ის ხომ გახსოვთ სად ცხოვრობს? ის ცხოვრობს ტყეში და ბაჭუთი კი დღეს ჩვენთან ერთად სკოლაში მარტო მოვიდა. ბაჭუთიკ, მოწყენილი ხარ? ნუ მოიწყენ, მალე გავა ზამთარი და ქუგიკო უკან დაბრუნდება. ახლა კი მას კბილად ძინავს თავის სოროში. ბაჭუთიკ, გახსოვს ზამთრის თვეები? ბავშვებო, თქვენ თუ გახსოვთ, მოდი ერთად გავიმეოროთ და ბაჭუთიკიც ჩვენთან ერთად ჩუმად-ჩუმად ვითომ-ვითომ გაიმეორებს. ზამთრის თვეებია: დეკემბერი, იანვარი, თებერვალი. ახლა რომელი თვეა ბავშვებო? ახლა დეკემბერია. ცივა თუ ცხელა? ახლა ცივა. აბა შევხედოთ ბავშვებო, მე თქვენთვის მოვიტანე ნახატი, ესეთი ლამაზი ნახატი და ერთად დავათვალიეროთ. რა გვაქვს ამ ნახატზე? აბა რა ხდება აქ ბავშვებო? რომელი დროა წელიწადის? ზაფხულია? არა, ზაფხული არ არის. შემოდგომა? ჩურჩხელას აკეთებენ? არა, შემოდგომა არ არის. გაზაფხულია? სადმე ამოვიდა ია? არა, გაზაფხული არ არის. აქ ზამთარია. ეს რა არის ბავშვებო? ეს არის ნაძვისხე. მალე ახალი წელი მოვა. ზამთარში ხომ ახალი წელი დგება? ეს რა არის ბავშვებო? ეს არის თოვლის პაპა. რისგან არის თოვლის პაპა გაკეთებული? თოვლისგან. შეხედეთ ბავშვებო, ესენი არის ფიფქები. მე აქ თქვენთვის ფიფქები მოვიტანე და ვნახოთ ერთად. აი ფიფქი ბავშვებო, ეს არის თოვლის ფიფქი, რომელიც ციდან ცვივა. მოდი გავაკრათ დაფაზე. ფიფქი, კიდევ მაქვს მეორე ფიფქი და მესამე ფიფქი და გავაკეთოთ დაფაზე. ვითომ-ვითომ ცარის და ფიფქი ცვივა ციდან. შეხედეთ ბავშვებო, ეს არის მთები. ნახეთ, აქ ბევრი მთაა. 1 2 3 4 5 6 მთა. მთები, თოვლიანი მთები. და სახლიც შეხედეთ ბავშვებო, სახლიც თოვლიანია. ყველგან თოვლია და ციდან თოვლის ფიფქი ცვივა. ბავშვებო, რა ფერია თოვლი? თოვლი თეთრია და რა ფერია ზამთრის ფერები? ცისფერი, ლურჯი, ნაცრისფერი. ჩვენ ხომ გვახსოვს ბავშვებო ფერები? მოდი ეკრანზე შევხედოთ ახლა ნახატს. აბა ნახოთ ეკრანზე. დადგა ზამთარი, აცივდა, თოვს, ციდან თეთრი ფიფქები ცვივა. აბა შევხედოთ, აი თოვლის პაპა. უკან თოვლიანი სახლია და ცივა. ზამთარში ძალიან ცივა. მოდი ბავშვებო, გავცეთ შეკითხვას პასუხი. წელიწადის რა დროა ახლა? ახლა ზამთარია. და როგორი ამინდია? ახლა ცივი ამინდია. ცივა. როგორ ვიცვამთ ბავშვებო ზამთარში? ზამთარში ვიცვამთ თბილად. რომელი ფერები გამოიყენა მხატვარმა ზამთრის დასახატად? შევხედოთ კიდევ ერთხელ. ლურჯი, ცისფერი, თეთრი. აბა შევხედოთ ბავშვებო სურათზე, რა ხდება აქ? ბავშვები თოვლში თამაშობენ, ალი თოვლში ციგი ცრიალებს. აი ეს არის ალი, რომელიც ციგაზე წევს. თქვენ გიყვართ ციგი ცრიალი? მე ძალიან მიყვარს ციგი ცრიალი. შევხედოთ შემდეგ კადრს. ანა რას აკეთებს ბავშვებო? ანა თოვლის ბაბუას აკეთებს. ანა თოვლის პაპას აკეთებს. თოვლის ბაბუა, თოვლის პაპა ერთი და იგივეა ბავშვებო. აქ რა ხდება? ბავშვები თამაშობენ. როცა ბავშვები ერთმანეთს თოვლს ესვრიან, ამას ქვია გუნდაობა. ბავშვები გუნდაობენ. მაია და ლუკა გუნდაობენ. შეხედეთ, როგორ თბილად აცვიათ. რა აცვიათ ბავშვებს ფოტოზე?
Kudi, Gidev, Cembri, Tpili Sharvali, Tpili Pechsatsmelebi. Modi Baushebo, Ahlat Avikithot, Lexi Zantri Shesaheb. Santari, Santaria Tovli Modis, Tsiva, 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 Zerublebshi Daimala, Kaguarsenda Tsiga, Tovliani Ezoebi, Tovliani Gzebi. Չենի սախլիս սախուրավզ է, սխեդան բեղուրեբի, վելո դեպիտ դա ախալից էլ իրոցամովա, նաձվիս խեստան, թողլիս պապա, սաչուքրեբիտ մովա։ Աբա ուպ ասուխոտ շեք իտխաս։ Ձելից ադիս ռոմլ դրոզեա բավշեբո Թողլիս պապաս, շեն ռոգոր խուտեբի ախալցելս, մե ախալցելս սախշի խուտեբի կա մեծ վելոդեբի թողլիս պապաս, ռոմելի ծաչուքրեպս մոմիտանս։ Հապերիս Սամոսի ացվիա թողլիս պապաս, շեն խետոց ծուրաց է, Հապերիս Կամոտ ով է բուլի սիտգոյբի, Սամթարիա, թովլի մոդիս, ծիվա, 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 սեղրուբ լեպշի դա իմալա, կագուախսեն դա, ծիգա, թովլիանի էզոյբի, թովլիանի գզեբի, չենի սախլի սախուրավզ է, սխեդան բեղուրեբի, վելո Ես արիս թովլիս պիպքի, մոտի բավշեբո դավցերոտ տեկստի, Սամթրի շեսախեպ, մետ դապազ է դավցեր, թկեր վելուշի չայից էրետ, դա էրթատ չևասրուլոտ ես դավալեպա։ Դավցերոտ ռոգորի է Սամթարի, ռոգորի ամինդիա, սիվատ Հաբա բավշեբո, ռադավարքոտ չույն տեկստս, Սամթարի, Սամթրիս թվեևիա, աբա ռոմելի թվեևիա բավշեբո, դեկեմբերի, իանվարի, դա, թեպերվալի, ռոգորի ամինդիա Սամթարշի բավշեբո, Սամթարշի, ծիվա, դարամոդիս ծիդան, ծիդան, մոդիս, թովլի, դարասվակ էթև տեզոշի, բավշեբի, Իդև ռաս ակեթեբ են բավշեբի, ակեթեբ են թովլիս պապաս։ Իդև ռաս ակեթեբ են բավշեբի, ծիգիտ սրիալեբ են։ Մալերա մովա բավշեբո, մալե ախալի ծելի մովա։ Սամթարի լամազի է բավշեբո, Սամթարի ձալիան լամազի է, դա սադարի բավշեբո կուգիկո, Սամթարշի կուգիկոս զինամս, դա սած ձինավս կուգիկոս, կուգիկոս ձինավս սորոշի։ Հոգուրդ ասացմելի ադգվացվի աբավշեպո Սամթարշի, ռոմարշեք ծիվդես, մոտի նախոտ էրթատ էկրանս է, Հոգուրդ ասացմելի գվացվի Սամթարշի։
Samtarshi, ჩვენ გვაცვია ბავშვებო ქურთუკი. Აბა შევხედოთ. Კიდევ გვიკეთია რა? Შარფი. Აი შარფი. Ხელზე გვიკეთია ხელთათმანი. Გვაცვია ჯემპრი. Გვაცვია წინდები. Გვახურავს ქუდი. Და ფეხზე გვაცვია ჩექმები. Და თბილი შარვალი. Აი ასე გვაცვია ბავშვებო ზამთარში. Შეხედეთ ბავშვებო, ეს არის ზამთრის ტანსაცმელი. Მოდი დავწეროთ დაფაზე, რა გვაცვია ზამთარში. Ზამთარში როგორ გვაცვია? Თბილად გვაცვია. Რას ვიცვამთ? Ჩვენ ვიცვამთ ქურთუკს, ჯემპრს, ვიკეთებთ ხელთათმანს. Ვიხურავთ ქუდს. Გვაცვია წინდები. Გვიკეთია შარფი. Მოდი წავიკითხოთ ბავშვებო, რა დავწერეთ? Ზამთარი. Ზამთრის თვეებია დეკემბერი, იანვარი და თებერვალი. Ზამთარში ცივა. Ციდან მოდის თოვლი. Ბავშვები გუნდაობენ, აკეთებენ თოვლის პაპას, ციგი ცრიალებენ. Მალე ახალი წელი მოვა. Ზამთარი ძალიან ლამაზია. Ზამთარში კუს ძინავს, ქუგიკოს ძინავს სოროში. Ზამთარში თბილად გვაცვია, ჩვენ ვიცვამთ ქურთუკს, ჯემპრს, ვიკეთებთ ხელთათმანს, ვიხურავთ ქუდს, გვაცვია წინდები, გვიკეთია შარფი. ბავშვებო, თქვენი დავალება იქნება მომწერეთ ტექსტი ზამთრის შესახებ და ბაჭუთიკს გამოუგზავნეთ წერილი, რადგან ახლა ბაჭუთიკი მარტოა, მის მეგობარს სძინავს. ნახვამდის ბავშვებო.